საზოგადოებრივი მაუწყებლი სამეურვეო საბჭოს წევრობის კანდიდატი და ჩარის უმაღლესმა საბჭომ გიორგი კოხრეიძე შეარჩია. რიგარეშეს ხდომაზე კენჭისყრაში უმრავლესობის 13-ვე დეპუტატი მონაწილეობდა მათ კოხრეიძეს მხარი ერთხმად დაუჭირეს. ისინი განმარტავენ, რომ ეს კანდიდატურა პარლამენტისათვის მისაღები იქნება და გადაწყვეტილება სწორედ ამ მიზეზით მიიღეს. დავით ბაციკაძემ აღნიშნა, რომ მისთვის მიზაღები გენო გელაძის კანდიდატურა იყო, მაგრამ პარლამენტის სიმპათიებიდან გამომდინარე თავადაც კოხრეიძეს დაუჭირა მხარი. უმცირესობის წევრებმა კი პროცედურული დარღვევების გამო კენჭისყრაში გუშინდელის მსგავსად მონაწილეობა დღესაც არ მიიღეს. უმრავლესობის წევრები აცხადებენ, რომ კანონდარღვევას ადგილი არ ქონია და მათ საკანონმდებლო ორგანოს რეგლამენტით ისარგებლეს. გიორგი კოხრეიძე ტელეკომპანია 202-ის დამფუძნებელი, ასევე არასამთავრობო ორგანიზაცია კოალიცია დამოუკიდებელი ცხოვრებისათვის წარმომადგენელი და საქართველოს პრემიერ-მინისტრის მრჩეველი. შიგა განხილვის შემდეგ ჩვენ ვთქვით, რომ ანუ უმრავლესობას და მოგვიწია ჩვენს დათანხმება უმრავლესობის წევრებზე მას დაკავშირებით, რომ დაგვეჭირა მხარი და დაგვარწმუნოს სხვა კანდიდატებს შორის, რომლებიც იყო იქ წარმოდგენილი, ყველაზე უკეთესი მაინც ჩვენის აზრით იყო კოხრეიძე. ამის გამო გადავწყვიტეთ, რომ დაგვეჭირა კოხრეიძის მხარი. რთული გადაწყვეტილების მიღება მომიწია და ამის გამო დაუჭირა კოხრეიძეს, რომ გენო გელაძის შემდეგ ჩემი აზრით, ვინც კი ნორმალური იყო, ანუ უკეთეს საუკეთესო შორის საუკეთესო, ანუ თანასწორთა შორის საუკეთესო, ამიტომ დაუჭირეთ კოხრეიძეს მხარი.